მიზნა ივანიშვილმა ეს განცხადება გააკეთა 2024 წლის 16 ივლისს. გადასატანი ვრჩება მაქსიმუმ 1 წელიწადი, რის შემდეგაც ფუნდამენტურად შეიცვლება როგორც გლობალური და რეგიონალური პოლიტიკური ინტერესები, ისე ინტერესები კონკრეტულად საქართველოს მიმართ. უკრაინაში მიმდინარე ომი ყველაზე გვიან 1 წელიწადში დასრულდება, ხოლო თუ ამერიკის საპრეზიდენტო არჩევნებში რესპუბლიკელები გაიმარჯვებენ, ომი იანვარშიც კი შეიძლება დასრულდეს. შესაბამისად, თავარი ეს მცირე დროც მოვიგოთ და როგორც კი ომი დასრულდება, ამერიკასთან და ევროპასთან ყველა გაუგებრობა და უყოვნებლივ წარსულს ჩაბარდება და საქართველოს გლობალური პოლიტიკის მოთამაშეებისთვის სრულად განსხვავებული ინტერესის საგანი გახდება. ამის მერე წელწადნახევარი გავიდა და ის ნამდვილად მართალი აღმოჩნდა იმაში, რომ სოფლიოში რეგიონალური და გეოპოლიტიკური წესრიგი იცვლება. იგი ძლიერდება ამერიკის გავლენა მთელ სოფლიოში, სუსტდება რუსეთის გავლენები როგორც ჩვენს რეგიონში, ასევე ლათინურ ამერიკაშიც და მე მაინტერესებს აი ამ გეოპოლიტიკური ცვლილებების პროცესში სად არის დღეს ივანიშვილის რეჟიმი, რომელ ბანაკში მოიაზრებს ის თავს, როგორ ხდება, რომ ვენესუელის მოქმედი რეჟიმი უშვებს პოლიტიკურ პატიმრებს, მაგალითად ციხიდან ამერიკის და ტრამპის ადმინისტრაციის მოთხოვნით და ივანიშვილი ამატებს და ამატებს პოლიტიკურ პატიმრებს. ან როგორ ხდება ის, რომ ნაცვლად ურთიერთობების გაუმჯობესების და შეჩერდა ევროინტეგრაცია და ამერიკის ადმინისტრაციიდან ხელსაც კი არავინ არ ართმევს ივანიშვილის და მის რეჟიმს. ძალიან მკაფიოა, რომ ივანიშვილი მსოფლიო გეოპოლიტიკური დინების საწინააღმდეგოდ მოძრაობს. არა და ამ დინების მიმართულებით სიარული ჩვენს ეროვნულ ინტერესებში შედის. ამიტომაც არის ივანიშვილი აბსოლუტურად შეუთავსებელი როგორც ამ ქვეყნის მომავალი განვითარებისთვის, ისე მომავალი მსოფლიო გეოპოლიტიკური წესრიგისთვის.